ქართული ლიბერალობის ისტორია ბუნებრივად 19 საუკუნიდან იწყება, ხო? როდესაც თქვა ეს ხო, პრინციპში, იმიტომ რომ ეს ტერმინი როგორც ერთგვარი პოლიტიკური ტერმინი, მოდი ასე ვთქვა, ღირებულებითი ტერმინი, იდეოლოგიურიც მათ შორის, ხო, დამკვიდრდა 19 საუკუნიდან. ეხლა ამ ტერმინის სხვადასხვა ტერმინად ქცევას მოდი ნუ დავუთმობ დროს, იმიტომ რომ ზოგადად ჩვენ რა კონოტაციითაც ვხმაროთ ამ სიტყვას ლიბერალს, იგულისხმება ინდივიდის ასე ვთქვათ მხარდაჭერა და მისი თავისუფლების, მისი არჩევანის, რომელიც გულისხმობს აბსოლუტურ უფლებას, რომ დაიცვა ყველა და ყველა ადამიანს ჰქონდეს საკუთარი თავის გამოვლენის საშუალება, ანუ თავისუფლების და ჰუმანიზმის იდეებს ატარებს ეს, ხო? სხვადასხვა გრადაციებით შეგვიძლია ჩვენ გავყოთ, თვითონ ლიბერალს არა აქვს მხოლოდ, ჩვენ კი ვთქვით, რომ 19 საუკუნიდან იღებს, ასე ვთქვათ, სათავეს იმ ტრადიციით, რა ტრადიციათაც ჩვენ ვსაუბრობ დღეს, მაგრამ ვთქვათ, ლიბერალი სხვადასხვა ფორმა არსებობს მანამდე, ვთქვათ, ლიბერტინები იყვნენ, ხო, ჩვენ გვახსოვს იგივე მე-17-18 საუკუნეში, რომელიც საკმაოდ ისეთი ასე ვთქვათ, თავისუფლება, რომელიც გულისხმობდა აბსოლუტურ ღირებულებას. და ეს თავისუფლება ხშირად იყო ხოლმე განსახილველი საგანი, ვთქვათ, მორალური თვალსაზრისით, ხომ? ამის შესახებ ძალიან ბევრი ტექსტი დაწერილა, დაწერებული არის ტირსო დე მოლინათე და დასრულებული, ვთქვათ, ვოლტერი თუ სხვა თუ სხვა რომელი ერთი შეგვიძლია ვთქვათ. მაგრამ ის ლიბერალობა, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ, რომელიც ძალიან ტრადიციულია საქართველოსათვის, რასაკვირველი უკავშირდება დალეულებს, რასაკვირველია უკავშირდება ილია ჭავჭავაძეს, ლიბერალობა მრავალჯერ ციტირებული, ლიბერალობა სალანძღავ სიტყვად გიქცევიათ, როდესაც ილია ჭავჭავაძე პასუხში ამ ხელს პირდაპირ მნიშვნელობით კონფორმისტებს, ადამიანებს, რომლებიც კარგად ცხოვრობენ იმპერიის პირობებში, მამებს და არა მხოლოდ მამებს, დედებსაც, რომლებიც არიან ბედნიერები იმით, რომ მერე არო სამშობლო არ აქვს, სამაგეროდ გაქვს ჩინმედლები, სამაგეროდ გაქვს სასახლეები, სამაგეროდ გაქვს დაფასება, გეფერებიან, ფული გაქვს და ასე შემდეგ. მაგრამ ქვეყანა იდენტობა ვინ ხარ, ეგ აღარ იცი. ამიტომ ჩვენთან ეს ძალიან ტრადიციულია, ლიბერალობა ძალიან ტრადიციული ჰუმანიზმის იდეა და პრინციპში თუ კი მაინდა მეც ტერმინს არ გამოვეკიდებით, ტრადიცია, რომელიც გულისხმობს თავისუფლებისა და ჰუმანიზმის პრინციპის დაცულობას უკაცრავად, მაგრამ მე-15 საუკუნეს ითვლის, იმიტომ რომ ჩემი აზრით, მიუხედავად ისო ტექსტი არის ჰაგიოგრაფიული და რელიგიური მიზნით არის დაწერილი, შუშანიკის სამებას გულისხმობს არსობრივად გულისხმობს თავისთავად ხადია ადამიანის პრინციპის სუსტის დაცულობას, როგორ შეიძლება რომ ადამიანმა აი ამ დიდ ასე ვთქვათ წნეხში, რეპრესიაში სხვადასხვა ავტორიტეტების საკუთარი იდენტობა შეინარჩუნოს. სულ ეს დიდი ისტორია, ეხა რა უქნეს სიტყვა ლიბერალს და რატომ არის მთავარი მტერი დღეს ლიბერალი და არა მხოლოდ დღეს, ყველა ავტორიტარისთვის, ყველა ფაშისტოიდური სისტემისათვის, ამაზე მე ვილაპარაკოთ. შეიძლება შეგვიძლია ვილაპარაკოთ. ხეთი, აი იდეა, რომელიც თქვათ, აი თანასწორობას და ადამიანის უფლებებს ქადაგებს, ასე ვთქვათ, რატომ შეიძლება ვინმესთვის იყოს დისკომფორტის მომგვრელი და რატომ ებრძვიან მას ეს? არის ნამდვილში ლიბერალიზმი ნამდვილად არის გასარჩევი და საკამათო რეფორმები მიიღო, მაგრამ მე განსხვავებით ჩვენი პოლიტიკოსებისგან ხვდები, რომ მაშინ როცა ყველა მხრიდან უტევე ლიბერალიზმის კრიტიკა უნდა გადავდოთ იმ დროისთვის, როდესაც ლიბერალიზმის არ დაემუქრება ის საფრთხე, რომელიც დღეს ემუქრება ჩვენნაირ ქვეყნებში. ისე მართლა იყო ლიბერი, ეს არ დიონისე ღარიბებისთვის, ანუ პლებეური, აი ეს რაზედაც ხალხი იცის, ბატონმა ლევან მასაძემ რაც თქვა, ეს ლიბერი ამენტინური ტრიადის ცრუღმერთი. მართლაც არსებობდა და ასოცირდებოდა რაღაც ფალიკური სიმბოლოების გამოყენებასთან, იმაში რა ქვია, სვლელობებში და დიონისური დღესასწაულებში, ხო, იტალიკურ ტომებში ეს იყო და მერე ჩვენთან კიდევ ეს მართ ვინც არ ამოწმებს ვირას ლაპარაკობს, ხო? ლევან ვასაძის მომხრეებს ჯერათ, რომ ეს მართლა იმ ლიბერზეა ლაპარაკი და იმ ლიბერის მიმდევრებს ქვიათ ლიბერალები და მეორე კიდე LGBT-ში პირველი L-ი გონიათ ლიბერალი და ამიტომ ეს გახდა მათთვის რუსეთიდან შემოსული, ეს არის, რა ქვია, ეს სიტყვა ლიბერასტული, ლიბერასტი რუსეთიდან შემოსული და ლიბერალებთან დაპირისპირება, რა ქვია, ლიბერალიზმის დისკრიმინაციისთვის ამ ჰომოფობიურ გარემოში ეს ძალიან მომგებიანი სიტყვა მოუკიდა. ეს ხო არა, თან იცი რა არის, ეხლა აჯერებენ ადამიანებს, ეს წაკითხვა ეზარება, ფიქრი ეზარება, საერთოდ ყველაფერი ეზარება, მათ აჯერებენ
liberaloba, zustat, mholod imas gulisxmobs, rom umtsiresobebis datsvas da meti araperi es aris, ai LGBT temis tan dakavshirebuli tolerantoba, mholod liberaloba da. Amas liberaloba tsesit, kho, liberaluri demokratia aris isadats adamianma unda igznos tavi, rogorc individma tavisuplat. Da, პირველ რიგში ეს ეხება ზუსტად ეკონომიკურ და კულტურულ ეკონომიკურ თავისუფლებას. აი რა გააკეთეს კომუნისტებმა, რა არის თა ლიბერალიზმის ალტერნატივა, კომუნიზმი და ფაშიზმი. აი ეს არის ლიბერალიზმის ალტერნატივა. რა გააკეთეს, ჩვენ რატო ვართ ჰომო სოვიეტიკუსები? პირველი, რაც გააკეთეს კომუნისტებმა, ადამიანს ჩამოართვეს კერძო საკუთრება. კერძო საკუთრების უფლება წაშალეს, ის რაც უნდა იყოს ლიბერალიზმის საფუძველი ეკონომიკური, ხო? მეორე, ჩამოართვეს სიტყვის თავისუფლება. Bolos ise gaaketes ro tasatsmelitski skolashi qolas ertnaeri etso ro individualizmis saerto daranairat ar qopiliqo tsinaplanze ai amdros mistilisogi amas chirdeba terori intro adamianets fundamenturi motkhovnileba qoveltvis aris iqos tavisupali usaptkhoebashi da ais maslows piramidis pirvelis da meria ukve siqvaruli aghiareba pativitsema tvitaktualizatsia da aseti motkhovnilebebi am moqveba mere mas shemdeg rad dakmaqopilebili usaptkhoebisa da თავისუფლების გაგებიდა. ჩვენ წაგვარ, ჩვენ ვიცხოვრეთ ნორმალურად მიგვაჩნდა პერიოდი, დაი ბრეჟნევის პერიოდს რო იხსენებენ ხოლმე, რომ სიმშვიდე იყო და სიწყნარე და არაფერი ხდებოდა. ეს იყო უკვე შეგუებულობა იმასთან, რომ ყველაფერი არაფერი ჩვენი არ არის. Არც სიტყვა, არც ქონება, არც აზრი და არც ის როგორ უნდა გამოვიყურებოდეთ. როგორ გვია, ჩვენი ინდივიდუალიზმი არ არსებობდა. Da, ეს liberalობა ჩვენთან არასწორად გაგებული, როგორც მომთან ლიბერტარიანელებს ესმით ეს, რომ აი შენი სხეული შენია თუ არა. Ეს ყველაფერი დაალაგდებოდა ლიბერალიზმიც არ მიიღებდა რაღაც დამახინჯებულ ფორმებს, აი მაგალითად ეხა ვოუქებსაც ლიბერალებს ეძახიან, ნეოლიბერალებსაც ლიბერალებს ეძახიან, ლიბერტარიანელებსაც. სინამდვილეში ლიბერალიზმი გულისხმობს იმას, რომ გაითვალისწინო ბიოლოგიური თავისებურება, რომ ადამიანი ვერც მხოლოდ როგორც ერთი ინდივიდი იქნება მარტო ბედნიერი და ვერაცდება სხვასთან ერთად თანაცხოვრების პრინციპი, ამ ადამიანების ინტერესების გათვალისწინება და ლიბერალიზმი არის არამარტო სხვისი თავისუფლების და ჩემი თავისუფლება მთავრდება იქ სადაც სხვისი იწყება, კი არა. ზოგადად ყველაფრის უფლების მიცემა საკუთარი თავისთვის არ არის ლიბერალიზმი. ამას არ გულისხმობს ლიბერალიზმი. ლიბერალიზმი გულისხმობს იმ სოციალური წლის ინტერესების გათვალისწინებასაც, რომელშიც ცხოვრობ. ანუ აბსოლუტური თავისუფლება რომ არ არსებობს. Da, amas გვეუბნება პუტინი, რომ აი ლიბერალიზმი გინდათ, ლიბერალიზმი ცით რა არის, აი ყველაფერი დააშავე, გაძარცვე, მოკალი, გაუპატიური და მაინც არავინ არ, აი ეს არის ლიბერალიზმი. Და მაინც რადგან ემიგრანტი ხარ და რადგან უმცირესობა ხარ და რადგან ტოლვილი ხარ, ყველაფერს გაპატიები. Ეს არის ტყუილი. Da, აი ამ ტყუილს აჯერებენ იმას, ახლა არავინ ართხოს ჰობსის და ლოკის წაკითხვას ამ ხალხს, მაგრამ ლიბერალიზმის ჩვენ რატო წამოვწიეთ ეს თემა, რომ მართლა მიდის როგორი მარგინალიზაციაც, რომ აი ლიბერალი და უკვე ადამიანს ეშინია, რომ ლიბერალი არ დამთხოს. მე სერიალშიც ჰქონდა სცენა ასეთი, რომ შევატყვე, რომ მაკეტკენ მიდის ჩვენი საქმე, რომ ლიბერალიზმი სალანძღავ სიტყვას მართლა იქცა. ეცოლი ეუბნება ქმარს, რომ ლიბერალს გეძახიან ცი ქალაქშიო, თქვენ ხო არ გააფრინეთ რა ის ლიბერალი, რატომ კადრებენ ასეთ რაღაცას? ჩვენთან სალანძავ სიტყვა მოახერხეთ და იქცა ეს. და რა სურთ ალტერნატივად? ჩვენ უნდა განთავისუფლდეთ ამ ჰომოსოვიეტიკუსური აზროვნებიდან, სადაც ვამბობთ, რომ კი, მართალია, სახლი, კარი, არაფერი ჩვენი არ იყო, ყველაფერი ეკუთვნოდა სახელმწიფოს და ეს იყო კარგი. ეს არის ამ მემარცხენეობის დამახინჯებული ფორმა, კომუნიზმი, რომლითაც ვითომ მიყავდათ სახელმწიფო. Da, მეორე ის არის, რაშიც ნაციონალიზმი გარდაიქმნება ხოლმე, როცა დამახინჯებულ ფორმას იღებს, ეს არის ფაშიზმი, ხო? და ნაციზმი. ლიბერალური დემოკრატია არ არის ჩვენაერ ქვეყნებში არ იძლევა მყარად დაფუძნების საშუალებას იმის გამო, რომ ის გადადის ხოლმე ოხლოკრატიაში. Ანუ ლიბერალიზმს ხო ექმნება პრობლემა, რაზე ჩვენ ახლა ვერ ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ მართლა არ დადგა ამაზე ლაპარაკი, რომ ლიბერალის პრობლემას უქმნის ლიბერალიზმი. Ანუ თუ ადამიანი თავის გადაწყვეტილებებში თავისუფალია და თუ თავისუფალ ნება არსებობს, შეიძლება თუ არა ამ თავისუფალმა ნება მიგიყვანოს მაგალითად სტალინამდე და ჰიტლერამდე და აირჩიო. და ევროპას ჰქონდა ასეთი პრობლემა, ხო? როდესაც დემოკრატია თავს ინადგურებს დემოკრატიული წესით.
Democrație, შესაძლებლობით მოდის დიქტატორი. Კი. Და როგორც წესი, აი ასეთ მყიფე იდეოლოგიურ იდეოლოგიურად მოშლილ ქვეყნებში, როგორც მათ საქართველო ან რუსეთია, ხშირად ხშირად ემართებათ ის, რა ჩვენ დაგვემართა, რომ ავტორიტარიზმი, ლიბერალური დემოკრატიის მაგივრად ჩამოყალიბებული ავტორიტარიზმი და ეხლა უკვე გადაიქცა რაღაც კაკისტოკრატიად, ოხლოკრატიად. როდესაც ჩვენ ჩვენი მართველი პირდაპირ გვეუბნება, რომ ეს ქვეყანა იცხოვრებს ისე, როგორც უნდა უმრავლესობას და არა ისე, როგორც გინდათ ლიბერალებს. Ხო, აი მაგალითად და უმრავლესობის დიქტატი არ არის დემოკრატია. დემოსი კი არის ხალხი, მაგრამ როდესაც უმრავლესობის დიქტატი არის იდეოლოგია ქვეყნის, ამას ქვია ოხლოკრატია. Dar o să te sudebi marta, vei n-am ascultat ca aristocrat, era și ce ce în vart. Ho, imi tot vrem ca travat. Da, ca să vină și că imi tot vrem ce în tane s-a risc, iar că ulu uțna ori cultură, ulu codi, dar e zari zane în serios, ulu samu ca la co ganatele bise se tocat categorii problema, s-a dat să bevrni, bevri snațele rohare s-ar argumente. Da, și de gagui gonia, hot, cu at magalitat raime, unțire s-o bebism devneli, ჯგუფები როგორ ამბობენ ხშირად ან ადამიანები ძალიან გულწრფელად რომ ამდენი ხალხი ვარ და ის 4 და 5 ადამიანი ვინაა რომ ამდენი ვართ ანუ ამდენი ვართ ეს არგუმენტია ეს სწორედ ეს მასის ფსიქოლოგიის სინდრომია და თავისუფლების ერთი ძალიან ფუნდამენტური შიში იმიტომ რომ სინამდვილეში თუ კი მართლაც ჩვენ რაღაცა ატომებად არ დავშლით ამ სიტყვას ლიბერალიზმს აი არსობრივი ისტორია სიტყვა ლიბერალისა, ხო, უკავშირდება სიტყვას თავისუფლება. თავისუფლება მრავალგვარია, ხო? Და თქვა ფილოსოფიური განსაზღვრება თავისუფლებისა ერთია, თქვა ინდივიდუალური თავისუფლება მეორეა, საზოგადოების თავისუფლება. თავისუფლება სინამდვილეში თქვა ესეთი ცნობილი ფილოსოფიური აზრით გულისხმობს პირიქით, გარკულ კონტროლს საკუთარი თავის, რომ შენ არ დაემორჩილო მონა არ იქცე შენი ინსტინქტების. Და თავისუფლება სწორედ იმას ნიშნავს, იოჰან ვოლფგანგ გოეთეს დიდი მადლობა ამის განსაზღვრისათვის, თავისუფლება სწორედ იმას ნიშნავს, რომ შენ საკუთარ თავს ვნებებს ფლობ, საკუთარ ინსტინქტებს ფლობ და არ ხარ საკუთარ თავისთვის უარეს. ხო, ცხადი, რასაკვირველია, შენ აქ ხარ თავისუფალი და არა ის რომ შენ მინდას მონახარ. აი ეს მინდა არ ნიშნავს რომ თავისუფალი ხარ. ამ რაღაცის პირიქით მონახარ და ასევე პლუს ბოდიშ ვიხდი, აი ის ძალიან მნიშვნელოვანი რამ ყველა მოკავშირე გახდება ლიბერალის წინააღმდეგ, ანუ თავისუფალი ადამიანის წინააღმდეგ, ესეთი კლასიკური ფორმულა. მე-20 საუკუნეში ქეთი მახსენა, თუ ეხლა გამახსენდა, თუნდაც 30-იანი წლების, 20-იანი წლების მიწურულის ვაიმარის რესპუბლიკა, ნაცისტები და კომუნისტები, რომლებსაც სამკვდრო სასიცოცხლო ომი ჰქონდათ გამართული გერმანიის სხვადასხვა ქალაქებში, და ნუ მხოლოდ და მხოლოდ ერთიანდებოდნენ ლიბერალების წინააღმდეგ. Ანუ თქვა იმ შემთხვევაში თქვა სოციალ-დემოკრატების რაღაც. Იმიტომ რომ ეს ორი რასაკვირველია, პრინციპით უფრო ახლოს არის. ავტოკრატია, რასაკვირველია.